უნიკალური აღმოჩენა ყვარელში მდინარე დურუჯის ნაპირთან უძველესი სამონასტრო კომპლექსი აღმოაჩინეს. არქეოლოგები ვარაუდობენ, რომ კომპლექსი იმაზე დიდი იყო, ვიდრე ბოლნისის სიონია. აღმოჩენილია სამარხებიც, აღმოჩენის ადგილზე გაწმენდითი სამუშაოები. დაწყებულია, რის შემდეგაც ნაპოვნი, მასალის, კვლევა დაიწყება. ახალი აღმოჩენა ყვარლის მიმდებარე ტერიტორიაზე. ტაძრის ნანგრევები მდინარე დურუჯის ნაპირთან ახლოს მოწმობს, რომ ამ ადგილას საუკუნეების წინ სამნავიანი ბაზილიკური ტაძარი იდგა. ადგილზე უკვე ჩავიდა ექსპედიცია, რომლის წევრებიც მუშაობის პერიოდში ყვარელში დაბინავდებიან. ძეგლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემი საზრით და სხვების, ვინც ეს არქიტექტურის ისტორია, იმით რომ ეს არის ბაზილიკა ყველაზე დიდი ჯერჯერობით, რაც საქართველოში არის მიკვლეული. უძველესი ტაძრის ნანგრევების მიხედვით ეკლესია სავარაუდოდ მე-6 საუკუნეში აშენებული, თუმცა ტაძრის აგების ზუსტ თარიღს არქეოლოგები გაწმენდითი სამუშაოების დასრულების შემდეგ დაასახელებენ. ძველია, ჯერ სანამ და ხარ ნივთიერი მასალა ხელთ არა გვაქვს და მთლიანად არც ერთი არა, ჯერ არც გაგვითხრია ფაქტიურად ეს არის გაწმენდილი. არქეოლოგების განმარტებით ტაძარი შესაძლოა უფრო დიდი იყოს, ვიდრე ბოლნისის სიონია. ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე სამარხებსაც მიაკვლიეს. არქეოლოგების ვარაუდით აღმოჩენა საკმაოდ მასშტაბური იქნება. ძველი ტაძრის დანგრევების პოვნამ ყვარლის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები კახელი გლეხებიც გაახარა. ეს ეკლესია შეიძლება ყოფილიყოს, ჩემი აზრით, ამას გეუბნებით, თავშესაფარიც, აი თავდაცვის მიზნით. იმიტომ რომ ჩვენ გვესაზღვრება აქ დაღესტნის ტერიტორია. კვლევებს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო კურირებს. ადგილზე კი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები იმუშავებენ.